MCG-ის საჯარო პოლიტიკის მიმართულების დირექტორი დავით ლეჟავა მიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მაყურებელს შევახსენებ, რომ არსულ დიდი ქნის წინ ბატონი დავითი საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა. მოგესალმებით ბატონო დავით, დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის. და მაინტერესებს, PMCG-ს თუ აქვს გაკეთებული თავისი გათვლები, რამხელა დარტყმა შეიძლება მიიღოს საქართველოს ეკონომიკამ იმით, რომ რუსეთი მორიგჯერზე პოლიტიკურ იარაღად იყენებს რუსეთ საქართველოს ეკონომიკურ ურთიერთობებს. Მოგესალმებით. Დაგითხრათ, რომ ჩვენი შეფასებები და სხვა ორგანიზაციების შეფასებები დაახლოებით იგივე შუალედში არის, რაც ეროვნული ბანკის შეფასება არის. ძნელი არის ახლა ზუსტად ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეკონომიკის ასეთ შოკებზე რეაგირებას აკეთებენ კერძო სექტორის წარმომადგენლები, ადამიანები, რომლებიც ინდივიდუალურ გადაწყვეტილებებს იღებენ და არ ვიცით, როგორ გადაწყვეტილებებს მიიღებენ, რამდენად გადაერთვება ქართული ტურისტული ბაზარი, რამდენად სწრაფად მოახერხებს გადართვას სხვა ტურისტებზე, სხვა ქვეყნის ტურისტებზე. ამიტომ ზუსტ ციფრების თქმა, რა თქმა უნდა, ძნელი არის, მაგრამ დაახლოებით იგივე შუალედზე შეგვიძლია ვისაუბროთ, სადღაც 0.5-1%-ის ფარგლებში, ალბათ ის, რაც ეროვნული ბანკი შეფასება რეალისტურთან ახლოს უნდა იყოს. დიახ, ბატონო დავით, მე მესმის. Да, რომ ალბათ. დიახ, მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, რომ რთულია ამ დროს ესე ვთქვათ, რაც გარკვეული ზუსტი პროგნოზების გაკეთება, თუმცა მინდა გკითხოთ, აი იგივე ამ კერძო მოთამაშეებისთვის, ამ ბაზრისთვის, რა გზავნილი არის ის, რომ ამ დრომდე დაუშვათ თავრობის ეკონომიკური გუნდი ერთად არ შეკრებილა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ეს არ ვიცით, არა გვაქვს ანტიკრიზისული გეგმა და რეალურად ამ თემებზე ესე ვთქვათ საუბარი, გზავნილები, კონკრეტული გზავნილები არ მოგვი სმენია. ეს რა გავლენას ახდენს ბაზარზე? ასე პირველ რიგში მინდა გამოყო ორი განსხვავებული ეფექტი, ალბათ მოკლევადიანი და გრძელვადიანი ეფექტი, რაც შეიძლება ქონდეს მიმდინარე მოვლენებს. გრძელვადიანად ალბათ გადაწყობა ახალ ბაზრებზე, რაც მოხდება კერძო სექტორი, რა ღონისძიებებს მიმართავს ამისათვის, თავრობა რამდენად დაეხმარება, ეს მაინდამაინც საჩქაროა, შეიძლება არ იყოს, მაგრამ ნაბიჯები ნამდვილად გადასადგმელი არის. ალბათ კიდევ უფრო მეტად, ვიდრე აქამდე იყო, ექსპორტზე ორიენტირებული პოლიტიკა უნდა ქონდეს ხელისუფლებას. შეიძლება გადაიხედოს პროგრამები და ნახოთ ზუსტად აი ამ კუთხით, რამდენად ექსპორტს უწყობს ყველა ის ღონისძიება, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება აფინანსებს სხვადასხვა ინსტრუმენტებით. და ერთი ალბათ მნიშვნელოვანი არის გრძელვადიანი თვალსაზრისით, რომ ინვესტიციების მოზიდვა არ შემცირდეს, არამედ პირიქით გაიზარდოს. ინვესტორებისთვის ალბათ მნიშვნელოვანი არის ქვეყნის სტაბილურობა და საჭირო არის ისეთი მექანიზმების მოფიქრება საქართველოს ხელისუფლების მიერ, სხვა ქვეყნის ან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით, რომ სტაბილურობის განცდა ქონდეთ ინვესტორებს, რომ რუსეთის ასეთი გადაწყვეტილებების გამო არ გაჩნდეს მოლოდინი, რომ კიდევ უფრო სხვა ახალი, უფრო მძიმე გადაწყვეტილებები შეიძლება. შეგიძლიათ რამდენიმე მიმართულება უფრო კონკრეტულად ურჩიოთ ხელისუფლებას PMCG-ის მანდატის ფარგლებში? აი რამდენიმე ნაბიჯი მაგალითად, რაც შეგვიძლია აქედან შევთავაზოთ, რაზეც შეუძლიათ რომ იფიქრონ. ხო, ну, ისედაც ფიქრობენ ჩემი აზრით, მაგრამ ალბათ უფრო აქტიური ნაბიჯები არის გადასადგმელი თავისუფალი ვაჭრობის მიმართულებით, როგორ შეიძლება ამის გამოყენება. ასევე რაღაცა საგარანტიო სქემები, ალბათ პოლიტიკური, უფრო პოლიტიკური და შესაძლოა რაღაც ეკონომიკური სქემებიც საერთაშორისო და უცხო პარტნიორებთან ერთად რო შემუშავდეს, რომ რაღაც
განც და გაჩნდეს ქვეყანაში სტაბილური ქვეყნის, რომლის მიმართაც რუსეთი ყოველდღურად რაღაც ახალ ესეთ გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებს. შესაძლოა მინდა აღნიშნო, რომ ის, რომ პუტინმა ეს გადაწყვეტილება ახლა მიიღო, შეიძლება კარგიც იყოს, იმიტომ რომ თანდათანობით იზრდებოდა საქართველოს დამოკიდებულება რუსეთის ეკონომიკაზე, რუსეთიდან შემოსულ ტურისტებზე, ჩვენს ექსპორტზე რუსეთში. Да, ცოტა გვიანი რომ მიიღოთ ეს გადაწყვეტილება, ალბათ უფრო ძლიერი გავლენა ექნებოდა. ეს მეგესაუბრებით ძირითადად ახლა რასაც საუბრობ, ალბათ გრძელვადიანი გადაწყვეტილებები არის ყველა. მოკლევადიანად სამწუხაროდ ძალიან შეზღუდული არის ის ინსტრუმენტები, რაც შეიძლება რომ ხელისუფლება მიიღოს. ეს პირველ რიგში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ასე ხდება, გაცვლითი კურსის საშუალებით ხდება ამ მთელი ამ შოკის ასე ვთქვათ აბსორბირება. დიდი მადლობა, ბატონო დავით ლეჟავას უსმენდით პირდაპირ ეთერში, დღეს ის PMCG-ის საჯარო პოლიტიკის მიმართულების დირექტორია.